მოგესალმებით, მეგობრებო. მოკლედ ამ უსაქმრო და უდანელ სიცხეში, უმოქმედად ჯდომას გადავწყვიტე საინტერესო რამ გამეკეთებინა. ხო და პერიოდულად გავაკეთებ ვიდეოებს სხვადასხვა მოდელებზე, აღწერ მაქსიმალურად ზუსტად, თუმცა ასე შორიდან ძალიან რთული კი არის, მაგრამ არა უშავს რა, ვცდი მაინც. დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ 2017 წლის Mercedes-Benz W213 E63 AMG. აღჭურულია 4.0 ლიტრიანი V8 ბიტურბო ძრავით და 9 საფეხურიანი გადაცემათა ავტომატური კოლოფით, რომელიც გამოიმუშავებს 573 ცხენის ძალას და 553 ნიუტონ-მეტრს. 0-დან 100-მდე მას სულ რაღაც 3.5 წამი სჭირდება და მისი მაქსიმალური სიჩქარე 250 კმ/სთ-ა, ისიც ელექტრონული შეზღუდვით. ალბათ ყველას გაგიკვირდებათ მის წინა მოდელებში გაცილებით დიდი მოცულობის ძრავი და უფრო დაბალი სიმძლავრე ჰქონდა, რადგან მათ ჰქონდათ ატმოსფერული ძრავები, იყვნენ ძალიან ძიმე წონის და შესაბამისად მოუქნელი. ჩვენმა ჭკვიანმა ინჟინერებმა დააპატარავეს ძრავის მოცულობა, შეამცირეს წონა და შედეგად მიიღეს უფრო მძლავრი, მეტად ეკონომიური და მოქნილი ვერსია. მოკლედ, სულ ეს იყო. შემდეგ ვიდეოს მომავალ კვირაში ხილავთ და რაც ყველაზე მთავარია, მოიწონეთ და გააზიარეთ, თუ მოგეწონათ რა თქმა უნდა. გმადლობთ, ნახვამდის.